როგორც ყოველთვის ერთ თემას ვირჩევთ ხოლმე. დღევანდელი ჩვენი თემა იქნება, ოღონდ როდესაც ვიტყვი არ გადართოთ, ძალიან გთხოვთ. დღეს ჩვენი თემა იქნება პოლიტიკა. დარჩით, ეს ის პოლიტიკა არ არის, თქვენ როგორ ფიქრობთ? ვიცით, ჩვენ პირველ გადაცემაში ვთქვით და დაგპირდით, რომ პოლიტიკაზე არ ვიხუმრებდით, მაგრამ ამ დაპირებას ისევე შევასრულებთ, როგორც თავად პოლიტიკოსები ასრულებენ თავიანთ დაპირებას, ასე რომ ავიდა, ბიჭო, ვიცით რა არის? ავღადავდითო თქვით და შენ იცოდი, რომ საქართველოში მეგობრებო 250-მდე პარტია არსებობს. 3,5 მილიონი ვართ ქვეყანაში და 250-მდე პარტია გვქონდა. იმ პარტიაში კიდე რამდენი პოლიტიკოსია ხო ხვდებით და რომ გამოვითვალის, გამოვიდა რომ ერთ სულ მოსახლეზე მოდის 2 პოლიტიკოსი. 2.5 ეხლა რა თქმა უნდა სხვადასხვა სტატისტიკებია, მაგრამ იცი რა არის ეგ იმიტომ ხდება რომ ეგ არის 1-2 სული პოლიტიკოსი სახში უნდა იყოს. უნდა იდოს, რა იცი რაში დაგჭირდეს რა, რამე გაგიჭირდება დაურეკავ, დაგეხმარება. რატომაც არა. იცით რა არის მეგობრებო, თქვენ შეიძლება ვინმე მიფიქრა რომ ეხა ეს ილომ რაღაც ხუმრობა თქვა, მართლა არ ხუმრობს. საქართველოში არის 250-მდე პარტია, წარმოიდგინეთ. აი ჩვენ ქვეყანაში აგერ ამ ხელა ქვეყანაში არის ამდენი პარტია. 250 და ძალიან სახალისო რა არის, იცით, რო გავიგეთ რომ 200-ზე მეტი პარტიაა, დავინტერესდით და სახელები ხო, აი ჩამოვყევით და რაღაცები ვნახეთ, აი პარტიის სახელები, ძალიან სახალისო ამბავია. ძირითადად მოკლედ ბუნებრივიც არის, რომ სახელებში ჭარბობს ასეთი საქართველო, ისეც აი მაგალითად არის ესეთი პარტია, წარმატებული საქართველო, ასე დაარქვეს. მეორე არის მთლიანი საქართველო. იფიქრეს, რა დავარქვათ რა. მთლიანი საქართველო იყოს. ასეთი საქართველო ის ბევრნაირი საქართველოა მოკლედ, მაგრამ ეხლა უყურეთ ერთი პარტია არის ესეთი, რომელსაც აქვს ძალიან საინტერესო სახელი. სამართლიანობის აღდგენის კავშირი, ხმა ერისა, უფალია ჩვენი სიმართლე. გავიმეორებ. ეს არის მთლიანი სახელია პარტიის. სამართლიანობის აღდგენის კავშირი, ხმა ერისა, უფალია ჩვენი სიმართლე. რა თქვენ იცით, მაგრამ ეს მე მგონი ძალიან კრეატიულად ნაფიქრი პარტიაა. იმიტომ რომ ყველაფერი აი ნახე უყურე. წარმატებული საქართველო ხო არის? აი უბრალოდ სამართლიანობის აღდგენა ხო არის პარტიაში. ესე იგი კავშირი გაჟღერდა, ერისხმა გაჟღერდა, უფალი გაჟღერდა, ჩვენი სიმართლე გაჟღერდა, რა მეაკლია? არაფერიც არ აკლია. ეს საარჩევნო პროგრამა და იდეოლოგია პირდაპირ სახელად აქვს. კარგი, კიდე გვაქვს საინტერესო ძალიან. ერთობა რეალური იდეისთვის. ეგ მე ვიცი როგორ ხდება. სახელი რამდენი რაღაცის მთქმელია ხვდებით? ანუ ყველაფერს იგებ პარტიას რა კურსი უჭირავს რა. ერთობა რეალური იდეისთვის რა, რეალური იდეისთვის ერთობა. მე ხვდები ეგ რა არის რა. ეგ არის ძალიან ეხლა შეხო თქვი იმათი ლოგიკა. მე გეუბნები ამათ ლოგიკას. ესენი დაждდნენ ძიგრები. ხო. და დაიწყეს ფიქრი რომ მოდი რაზე ვილაპარაკოთ მაო რა დაგავარკვეთ. ეხლა ეს ტრუხა ბაზარია, ის ტრუხა მოდი რა ხალხს მაო რეალურ საქმეზე დაველაპარაკოთ რა. ამიტომ მოდი რეალური პარტია გავხდეთ. ფაიზაღი. ჯიგრები შეგროვდნენ ფაიზაღზე, ბაზრობენ, ამიტომ რეალურ საქმეზე გელაპარაკებენ. ვიღაცები ტრუხა რაღაცებს კი არ ამობენ. ამიტომ რეალური პარტია. კიდე ამოგვეცი ხმა არა. ნახე, გაიარე. არა, აქ უკვე კიდე ერთი სახალისო რა არის. ერთობა რეალური იდეისთვის ხო არის? და ეს ყველაფერი ხოა პარტია. რო დაამატო ნახე პარტია ერთობა რეალური იდეისად. პარტია ერთობა რეალური იდეისთვის. კიდე ერთი ესეც ძალიან საინტერესოა. ეს თლად პარტია არ არიან, ჯერ ორგანიზაციაა რაღაც პოლიტიკურ, იდეურ რაღაც დაჯგუფება აქვს ისეთი, ალბათ. მაგრამ უყურეთ როგორი სახელია. საქართველო არ იყიდება. აი, სად ჩასწვდნენ, ყველა ქართველს სულში ჩასწვდნენ. საქართველო არ იყიდება. საქართველო ქირავდება 4 წლით. დაახლოებით ეგეთი ამბავი აქვს ამ პარტიის სახელს რა. ეხა გაქირავებულია, გავლენ და მერე შემოდით. ხო, ნუ რაღაც ეგეთი. ესე იგი კიდე არის როგორი ამბავი ესე იგი. ძირითადად ორი მიმართულება ხომ უმეტესობა პარტიան დემოკრატიულ გზას ირჩევს ან ეროვნულ გზას ირჩევს ხომ. თუ დემოკრატიულ გზას ირჩევ, ანუ პროდასალური თუ ხარ, აუცილებელი არის რომ შენ სახელწოდებაში უნდა იყოს აუცილებლად სიტყვა დემოკრატია. აი მაგალითად არის ძალიან ბევრი დემოკრატიული საქართველო, ქრისტიან დემოკრატიული პარტია, ვიღაც დემოკრატები, თითქმის დემოკრატები, ისეთ პონჩი დემოკრატები, სვეტში დემოკრატები, ბესპიციმინუ დემოკრატები და ასე შემდეგ. დიქტატორ დემოკრატები, სამ მნიშვნელობა არა. თავარია დემოკრატია ერის და წინ თუ გინდა დიქტატორი ისმელი მანიაკი არა აქვს მნიშვნელობა, ყველა გაამართლებს. არის კიდე მეორე მხარე რა, ანუ ეროვნული მხარე და ეროვნულში ცოტა შამიმატ ერთი why not democracy. Why not დემოკრატია. სვეტში დემოკრატია. ეგეც კარგია, სვეტში დემოკრატია. ცოტაც და დემოკრატია. კონკრეტულად დემოკრატია. აბარა, მეორე მხარე არის ეროვნული. ეროვნულში ცოტა მარტივად არის. ეროვნული ხალხი. არ უნდა იქ ბევრი ტუნის წლეტვა, უბრალოდ უნდა ადგე ვინმე დიდი ქართველი, დიდი საზოგადო მოღვაწე. ისეთი ქართველი ხშირად სუფრაზე რო ამბობენ ხოლმე, ხო იცი მათ საწოლებს, აიღებ იმის სახელს და უბრალოდ მიამატებ გზას. აი მაგალითად ილიას გზა,
დავითის გზა, კი ბატონო. ექვთიმეს გზა, ჟღერს. ბევრის გზა შეიძლება. ფარნავაზის გზა, გიორგი ბრწყინვალის გზა და ასე შემდეგ. მარტივად არის საქმე, მაგრამ მე ბიჭებო, მოვიგონეთ ძალიან მაგარი რაღაცა. უნივერსალური პარტია უნდა შევქმნათ ჩვენ, რომ ყველამ ჩვენ მოგვცეს ხმა. კონსერვატიულ, ლიბერალურ, კომუნისტურ, ქრისტიანულ, ტრადიციულ, დემოკრატიულ, დიქტატორ, ლეიბორისტულ, მემარცხენე მონარქიული ალტერნატიული პარტია. ყველა ხმას მოგვცემს, მეგობრებო, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა მომიცავით არ. მოკლედ აი ესეთი უცნაური ამბავია პოლიტიკა საქართველოში, ძმაო. პარტიების, პოლიტიკოსების, აი პოლიტიკოსი რო გახდეს საქართველოში, ხო არ არის აუცილებელი მაინც და მაინც როგორც სხვა ქვეყნებში, რომ აი მაგალითად პოლიტოლოგია შეისწავლო, ბევრი იშრომო ამისთვის ან შეაკლათ თავი პოლიტიკის შესწავლას არ არის. თავარია რომ როგორც სხვაგან ისე აქაც მოქმედებს ეს პრინციპით, ანუ განსაკუთრებით საქართველოში საჭირო დროს, საჭირო ადგილას აღმოჩნდე. ანუ საჭირო დროს, საჭირო სუფრაზე აღმოჩნდე, საჭირო ხალხთან ერთად. მე იქ ერთი კაი საჭირო სადღეგრძელო თქვა და ეგ არის. თუ საჭირო სადღეგრძელოს თქმა არ შეგიძლია, აბა ქართულ პოლიტიკაში საიდან მოდიხარ, ხო? და პირიქითაც არის, თუ კარგი სადღეგრძელოს თქმა შეგიძლია, ესე იგი პოლიტიკაში გძახსენია. კიდე ჩემი საყვარელი, ჩემთვის ყურადღების მისაქცევი ჟანრი, აი ხომ ამბობ, რომ ორი კატეგორია პოლიტიკოსების. მე კიდე აი პოლიტიკოსების ესეთი კატეგორია არის, მეგობრებო, გარდამავალი პოლიტიკოსები შემიძლია დავარქვა იმათ, ან რა დავარქვა. აი რა არ არსებობს რო არ გაიხსენო ვინმე. აი ერთ არჩევნებზე რომ ერთი პარტიის ბანერზეა გაჭიმული, გავა 4 წელი მეორე არჩევნებზე მეორე პარტიის ბანერზეა გაჭიმული. მესამე პარტია ის ბევრი პარტია რო აქვს მოვლილი და მაგათ ხო არაფერი არ იცვლება ოღონდ. იმ პარტიის ბანერზე იყო გაკრული? იგივე სახით გამომეტყველებით, ჰაბიტუსით. იგივე ფოტოდებს. ხო, იგივე ფოტოთი, იგივე დაპირებით, იგივე ღიმილით რაღაც და დაღლილი ღიმილი, აი რა ვეღარ ამირჩიეთ. აი ღიმილით იქ დგას, მაგრამ ერთადერთი რაც მაგათთან ერთადერთი რაც იცვლება, არის მარტო ეს რიცხვი, ციფრი, რომელიც იმ პარტიასთან ერთად იცვლება და მეორე კიდე მაგ პოლიტიკოსებთან რაც იცვლება, არის შუბლის ზარღვი. ესე ნელ-ნელა ხრება და ბოლოს აღარ ისინჯება საერთოდ. აი მაგათი ჟანრი. ისა რა კაი სლოგანი მოიგონე შენ ისეთი პოლიტიკური ფიგურებისთვის, რომლებიც დიდი ხანია პარლამენტში არ არიან. რით ვეღარ ამირჩიეთ ზამეცო. მოკლედ, საინტერესო არის გარდა პარტიების სახელებისა და უცნაური პოლიტიკოსებისა რა. რას ყველამ ვიცი, სულ არ ერკვეოდე პოლიტიკაში არა, ან დიდად ვერ ერკვეოდე, ხო? სლოგანები აქვს, საოცარი სლოგანები აქვს. ყველა ეპოქაში არის საოცარი სლოგანი. რაღაც აი მაგალითად მახსენდება პური უნდა ცხვებოდეს. გახსოვს ეგეთი? იყო ეგეთი რა, პური უნდა ცხვებოდეს. ხო, რაღაცა დინარე უნდა მიედინებოდეს. წყალი უნდა იღებოდეს. კარი უნდა იღებოდეს. კი ბატონო, ჩიტი უნდა გალობდეს. ხო და მოკლედ აი ეხლა რამდენი წაღლი უნდა ყეფდეს. ბატონო, ყველაფერი საჭდება. და ეხლა რამდენიმე სლოგანი გავიხსენეთ, რომელიც ალბათ ბევრ თქვენთაგანაც გახსოვთ რა და ეხლა კიდე გაგახსენებთ დარწმუნებული ვარ იქალის. აბა მოკლედ ერთი ასეთი რა. ჩემი სლოგანი, როგორც მერობის კანდიდატის არის: აბა, თქვენიცი თბილისელებო. აი შეგვენაც. აბა ენიცი თბილისელებო. თქვა ეს და თბილისელებმა აირჩიეს კახა კალაძე. ჭირი. არა მაგრად შეუფითილა რა თბილისს რა. და მაგარი როგორ წავიდოდა როცა ვერ გაიმარჯვებდა. აბა ჰე თბილისელებო. აბა ვერ გაიმარჯვებდა. აბა თბილისელებო. აუ ისე ბიჭებო რა ხან თბილისი ვახსენეთ საარჩევნო ის რო ქონა სლოგანი გოგი თოფაძეს გახსოვთ? ესე ნარიყალაზე რო იდგა და ცა მარტივია ცხოვრება რა. გამოდის კაცი პირდაპირ ნარიყალაზე უხებს ვიღაცა მეკობარი. არა ეს არა მე რაზე ვთქვი დგას და თელი გავრობა განათებული ეგეცის დგას და უიღებს და გაიხედება ქალაქისკენ და აბა ეს ქალაქი ახლა ცოდო არა. აბა ეხა ეს რომელიმე ქვეყანაში ეგრე ამატებს თან რომ განა ეს ქალაქი ეს ხალხი ესე უნდა ცდებოდეს. აბა ეხა ეს ხალხი ცოდო არა. ესე უნდა და ყველაფერს უხდება გარეთ გავლი ტრანსპორტი გალის ეხა ეს ტრანსპორტია. ადამიანი გალის აბა ეხა ეს ეხა მშიერი არ არის აბა რა. ყვარი მიედინება. აი მე ყველაზე მარტივი ფორმულა მაგ კაცმა მიაგო. მაგ ვიდეოში ხო არის ეს ბატონი გოგი რო გეუბნება და ბოლოს ჩერდებოდა რომელიც ვიდეო ქონდა ერთი იწევდა და მოკლედ ერთი ჩემი ძალიან საყვარელი კანდიდატი ადამიანი რომელსაც უნდოდა რომ ამ ქვეყნის პრეზიდენტი ყოფილიყო. რამდენიმე წლის წინ იყო ის და კაცრად გადაწყვეტილი ქონდა რომ გამხდარიყო ამ ქვეყნის პრეზიდენტი და ნახოთ თუ შეიძლება მისი სლოგანიც. მინდა ვიყო ერთი კენტი ბავშვებისთვის პრეზიდენტი. რამე გასაკვირია. მინდა ვიყო ერთი კენტი ბავშვებისთვის პრეზიდენტი. ასეთი სლოგანის მე რომ ამ ადამიანს პრეზიდენტად არ აირჩევ, აი სად შევცდით მე მგონი. კიდევ შემდეგი გავაგრძელოთ. ძალიან მაგარი კაცი თავისი აჰა შვენიერი. შემოხაზეთ 9, შეიძინეთ ძმა. აჰა
აჰა, მეტი მიზეზი რა გიდათ, აი წარმოიდგინე, ამურჩეველი ხარ და ფიქრობ ვის ეხება და უცებ გეუბნება და მე შემოხაზე 9 გაიჩინე ძმა თუ შეიძინე ძმა გეუბნება. ეს ერთთან ხარ გაიჩინე. იქთან აკვირდები ფოტოში ხელში უჭირავს წითელი წიგნი რა, ამით რაღაცას მიგვანიშნებს. მე ვფიქრობ რომ მიგვანიშნებს რომ ქვეყანა გადაშენების პირას დგას და ეს წითელი წიგნი მაგით უჭირავს არ. მე მგონია რომ ეგ წიგნი არის გებელსი და ხელი აქვს ესეთე დაუკვირდი. ძალიან კარგი სლოგანი იყო, შვენიერი სლოგანი იყო, თუმცა არ იმუშავა ამ სლოგანმა, ვერა შედეგი ვერ დადო. გაუმჯობესება უნდა. შედეგი ვერ დადო რა. ხო და ამდენი მოდი პირდაპირ ვთქვა რა, ამდენი რაღაცა სისულელის მერე. ჩვენც ხომ შეგვიძლია, აი, ხო იძახდა პარტია გავაკეთოთო. მეც მაქვს სლოგანები. გაქვს. შემოხაზე ილო გაიხარე შვილო. ძალიან კარგი. შვენიერია. აი, ყველაზე ძალიან რა მომწონს, იცი, აქტუალურია თან ეხლანდელი მართველისთვის მაინც რა. აირჩიეთ ილია. თქვენი გადახდილია. ასე მოვიდა ეს კაცი აქ მთავრობაში და რავი, იქნებ გაჭირა შემძეც. მეც მაქვს ჩემი სლოგანი. აირჩიეთ გრიგოლია, ეს ხომ დიდი პრიკოლია. რა უკრაინაში ეგრე არ მოხდა? ზელინსკი? აირჩიეთ ვანიკო. გეშველება ძამიკო. რა მოვხოდეთ? მე მგონი მოდის ხმები უგრძნობ რაღაცნაირად. გარდა ამ დაპირებებისა და რაღაცების ამათ საინტერესო ჟესტები აქვს რომელზეც კი ჟესტებზე ვგიჟდები, მაგალითად იცი რა მახსენდება? არ ვიცი რამდენი ხნის წინ იყო ზუსტად რა, 1-6-7 წლის წინ იყო მე მგონი. მოკლედ ხო არის ბანერები საარჩევნო და მოკლედ აქ გაანაიხ რაც ვნახეთ რა, როგორც არის ხოლმე ხო, გაღიმებული კაცი რაღაც თავის სლოგანი. ხო არის სლოგანი და არის კიდე ჟესტიკულაცია, ხო, ანუ სხეულის ენით რო განიშნებენ რაღაცას და მოკლედ ერთ-ერთი ბანერია და ეხლა ამ პოლიტიკური პარტიის ლიდერს რა ჟესტიც ქონდა, ეს მას უხდებოდა, იმიტომ რომ ქვეყანა ნანახი ქონა ცოტა ამერიკაში იყო ნამყოფი ცოტა ის და ჟესტიკულაციით იყო ესეთი რა, ბანერზე ვინც იყვნენ, ჟესტი ქონდათ ასეთი. ოკეი. ანუ ოკეი, ყველაფერი ნანახი მაქვს ცხოვრებაში, დემოკრატია, ლიბერალიზმი, აი ეს ყველაფერი ნიშნავს აი ამას. მაგრამ ვიღაცებს, ესმის მამკაც კი უხდებოდა პარტიის ლიდერი ვინც იყო, მაგრამ მასთან ვინც იყვნენ, იმათ არ უხდებოდა. ზოგს კისერი ქონდა ესე. ზოგს დაგრეხილი ყურები, ესმის, ზოგს ღაბაბი და ერთი იყო კიდე ღიპი ქონა, გაიგეთ? აი არ იყო მისი, არ იყო რა, რაღაც ეს ჟესტი არის. არ მახსოვს ხაშურის მაჟორიტარი იყო თუ რისი მაჟორიტარი იყო, აი კაიმო ქეიფე კაცი იყო, გაიგეთ? და არც ამერიკა აინტერესებდა და არც იყო ნამყოფი, მაგრამ ეხლა ეგრე ჭირდებოდა საქმის ამ პარტიაში ნამყოფილიყო, გამიგე? და აი ესე ეს დამხელა ღიპი ხო აქ და იქ ხო არის yes და რაღაცა სენატორები და ისინი როკენ ამას ქონა აი დიდ ღიბზე ჩამოდებული და მაიტა ირა კარგად ცხოვრება მაიტა მახსოვს აი გამოვია რა ამიტომ რაც შენი ეგ უნდა გააკეთო რა ისიც უნდა ითქვას რომ ძალიან ესეთია რა არც ძნელია რა პოლიტიკური პარტია ჩამოაყალიბა და მე ეს სლოგანები და რაღაც დაპირებები იმას ანუ როგორ არის 4 წელიწადში ერთხელ ერთი 10 დაპირება უნდა დაპირდე ხალხს თავი არ აქვს მნიშვნელობა რა სილაპარაკებ იქ თავარია ბოლოში სიტყვა დავუმატო უფასო აი ვარ უფასო ათუგოსონდა უფასო უფასო ხალხს ჯო არჩეული ხარ ის ორი თავარი გადამწყვეტი სიტყვა გააქვს ეგ სურო ასაღები არის აგართმევთ უფასოდ ეგეც გაჭრის ხო მაგრამ თვითონ პოლიტიკოსები რას აკეთებენ მე ამ დაპირებების ამ კამპანიის საარჩევნო და ყველაფრის მე ჯერ ხო აი როგორ მიდის რა პოლიტიკოსების მოქმედება ამ დროს საარჩევნოდ ხო თავიდან იბრძვის რომ ხმები მოიპოვოს და აირჩიოს და კარ უბან ეზო დადის ყველა დაწლება უღიმის მომეცით ხმა ამირჩიეთ მე და ყველაფერს გავაკეთებ თქვენთვის ვიზრუნებ ჩვენს უბანზე ქალაქზე ქვეყანაზე ყველაფერს გავაკეთებ და მოდის შეგციცინებს თვალებში ხო მე აირჩიეს თქვა ხო მისცეს ხმა აი იქ უკვე იწყება მთავარი პროცესი ის უკვე გახდა პოლიტიკა არჩეულია უკვე ის უკვე მოვიდა თავის ადგილას დგას ამაღლდა 1-2 წელი ანუ ის სახე იკარგება ეს მომეცით ხმა არა გაიბრენძა დაბურული შუშები ამოწია მანქანაზე იმიტომ რომ უბანში რომ მიცი ხა მეზობლებს ხო არ მიესალმე ახლა გამარჯობა სხვა ლეველზე დგას ხო არ მიესალმება სახშიც როგორ შედის ის ჩუმად ისე რომ უკანა შესვლიდან რომ არავისთან დაჭირდეს ზედმეტი სასარგი არ უპასუხებს მაგალითად დაურეკა უკვე სხვა ეტაპზეა უკვე ასულია გააბღენძილი ჩაბღენძილი მაგრამ უკვე მე რა ხდება მოდის ხო ისევ არჩევნები ხო ეს გააბღენძილი ჯიგარი ისევ ესე მოიბუზება და მოდის მე კიდე ეს და კარდაკარსალე მომიცი ყველაფერს გავაკეთებ ყველა წავა მე შევა მაგალითად კამერას წაიყვანს შევა დაჯდება რომელიმე გაჭირებულ ოჯახს არჩევს დაჯდება იქ და დედა რა ხდება ეს ცრემლები მოსდის ამ ოჯახის ბავშვს პატარას რომელიცაც უჭირს რომელიც მშიერია ჩაისვამს კალთაში ტირის ესუ აი ტირის ადამიანი და გეუბნება რომ მომეცით ხმა და
ეს ყველაფერი აი ეს პოლიტიკა მხოლოდ ამ ბავშვისთვის მინდა თან აი ამ სიბინძურეში ხო არ გაერეოდა ისე მხოლოდ ამ ბავშვის თვალებმა აიძულა ის რომ მოსულიყო პოლიტიკაში მე მისცემ ხვას და მე ისევ გაებრინძება აი ესე და მე უბრინდანას გადავა საცხოვრებლად სადმე რა ვიცი მოკლედ საქართველოში არის ესეთი სტერეოტიპი არსებობს რომ მაგალითად აი ყველა ვიტყვით რომ ყველა ქართველში არის პოლიტიკოსი ყველა ქართველში არის ექსპერტი აი როგორც ვიცით რომ ყველა ქართველი მღერის ეხლა მაგალითად ეს ცოტა ხო შეიძლება ამან ახლა რაღაცნაირად პრობლემა შეგვიქმნას იმიტომ რომ ყველა ვერ მღერით ხო მართლა ხო მე მაგალითად საერთოდ ვერ მღერი არც ყველა ქართველში არ არის მეგობრებო აი რომ ვიტყვით რომ მაგალითად ტაქსისტებზე იტყვიან ხოლმე რომ პოლიტიკას ზეპირადიციან ყველა ერთნაირი ასე არ არის რა ვერ იტყვით რომ ყველა ადამიანში არის პოლიტიკა და პოლიტიკოსი აი ფაქტი ვართ ეხლა აქ სამი ადამიანი ვისაუბრეთ პოლიტიკაზე ვეცადეთ რომ რაღაცნაირად ესე მხიარულად გვესაუბრა რაღაც ჩვენებურად მაგრამ ჩვენში არანაირი პოლიტიკისადმი რომანტიკა არ არის არც პოლიტიკოსობა არ გვინდა რახან სადღაც ხუთმა ადამიანმა დაგვინახა ეხლა მე რომ წამიყვანოთ ან რომელიმე ან მე წამიყვანოთ და ხვალ გამხადოთ სადღაც პოლიტიკაში მომიყვანოთ აი რა უნდა გავაკეთო აი მაქსიმუმ მიცნოს კიდე ადამიანმა მეტი აი რა უნდა ხალხზე ვიზრუნებ ქვეყანას ვიზრუნებ აი პოლიტიკურ კურსს ავისჩევ კარგი პოლიტიკურ კურსს ავისჩევ კი ბატონო ვიზრუნებ განათლებაზე ერთხელ და სამუდამოდ მოვაგვარებ განათლების პრობლემას სასამართლო მაგალითად სასამართლო გავხდი დამოუკიდებელს და ერთხელ და სამუდამოდ სამართლიანი გახდება სასამართლო და ყველა ქართველს ექნება იმის საშუალება რომ კანონის წინაშე იყოს თანასწორი აუცილებლად ტურიზმი მივაქცევ ყურადღებას იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში ტურიზმს აქვს უდიდესი პოტენციალი გზებს გავიყვან გზებს დავაგებ სოფელს მივხედავ სოფლის მეურნეობას მივხედავ და ამ ქვეყანას ერთხელ და სამუდამოდ დაუბრუნებ დიდებას საქართველოს გავმარჯო რა იქონი ადრენალინი რა არის ეს პოლიტიკა გენო კაი აუ რას არ გავაკეთებდი წაგვიღო კარგია მეგობრებო ეს იქ სადღაც სიმართლეა რა ცოტათი ასე რომ სადღაც ის რა ჩვენში პოლიტიკოსი მაგრამ ამოვწურეთ პოლიტიკაზე ჩვენებურად რაც შეგვეძლო ჩვენი რესურსით ვისაუბრეთ არ ვიცით და პირობას გაძლევთ რომ აწია აღარ დაუბრუნდებით ამ თემას არავითარ შემთხვევაში დიდი მადლობა